yaşıyorum bir sakit köpü. Ama ki... Evet, dediğim ağırlardan rahat bakmamış. Zaten böyle yani... დღეს გვაქვს UNFPA-ს გაეროს მოსახლეობის განვითარების ფონდის წლიური ანგარიშის ჩაბარება ჯანდაცვის სამინისტროში ერთობლივი პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება რეპროდუქციულ ჯანმრთელობას. აქ არის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ქალთა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ზოგადად რეპროდუქციულ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მთავარი მიმართულება ეს არის, რომ გაეროს მოსახლეობის ფონდთან ერთად არის შექმნილი საქართველოში, შემდგომ თქვა, უნიკალური პლატფორმა, ონლაინ პლატფორმა, ეს რომელიც განათლებას ეხება, სადაც უკვე არის განთავსებული ანტენატალური სწავლის მოდული, რომელიც უფასოდ შესაძლებელია ჩვენი ექიმებისთვის, მის წვდომა აქვს და შეუძლიათ მისი გავლის შემდეგ მიიღონ სათანადო სერტიფიკატი კრედიტ ქულების მიხედვით. 2016 წლიდან დაწყებული, რაც ეროვნული პროგრამა მუშაობს საქართველოში, ჩვენ ვიღწვით იმისათვის, რომ ხელი შეუწყოთ დეეთა სიკვდილობის თავიდან აცილებადი შემთხვევების შემცირებას, იმით რომ ხელს ვუწყობთ მომსახურების ხარისხის ამაღლებაზე მიმართულ ღონისძიებებს და მჭიდროდ თანამშრომლობთ სამინისტროსთან და ხელს ვუწყობთ მათ და ვეხმარებით თავიანთი პოლიტიკის გატარებაში. ჩვენი დახმარების და თანამშრომლობის სხვა მიმართულებები მოიცავს აივშიცის პრევენციის გაძლიერებას, განსაკუთრებული ფოკუსით რისკის ქვეშ მყოფ მოსახლეობაზე და ჯგუფებზე. ჩვენ თანამშრომლობთ რეპროდუქციული ჯანმრთელობის მინიმალური სერვისის პაკეტის ჩართვისათვის, საგანგებო სიტუაციების ეს მსადების და რეაგირების გეგმებში თანამშრომლობთ იმისათვის, რომ ჯანდაცვის სისტემამ შეძლოს რეაგირება, ადეკვატური და ხარისხიანი რეაგირება ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევებზე.